არ აქვს, შეიძლება ერთი წუთით. სად ტარდება ღონისძიება და რა სახის ღონისძიებაზე მიყავთ ახალგაზრდები? ჩვენ მივდივარ? კი. მინდა წასვლა, მაგრამ მანდ ახლა ექსკურსიაზე მივდივართ. სად? ზუგდიდში. ზუგდიდში. და რომელ სამსახურს წარმოადგენთ? არ ვიცი. სამსახურიდან არ ვარ. უმუშევრები ვართ. არ ვმუშაობ. და ვისთან ერთად მიდიხართ ექსკურსიაზე? აგერ გოგო მომყავს. და ორგანიზებას ვინ უხდის? არა, მინდოდა ვნახეთ ავტობუსები დგას და წავიდეთ. მივდივართ. და ვინ შეგატყობინათ აღნიშნულზე? რა თუნდა შეტყობინება მაგ ქვეყანა ხედავს და მას. არავის არ უთქვია. და რა იცით, არავის არ დაუძალებია. რა იცით, რომ დადიანების სახლში მიდიხართ? მთელი ქალაქი ამბობს და გვაინტერესებს. სად მიყავთ მგზავრები? არ ვიცი. და ვის დაკვეთას ასრულებთ? ანუ ვინ უნდა მოგცეთ მითითება, სად გადაადგილდეს? სად გადაიყვანოთ მგზავრები? ვინ გკითხათ, რომ დღეს მერიის წინ უნდა მოსულიყავით? თქვენც არ იცით სად მიდიხართ? არა, მე სტუმრად ვარ და ვიცი, მივყვედი, წამოდიო და ზუგდიდში მივდივარ. მეუღლემი ჯინსი ჩაგეცომა. გამარჯობა, სად მიდიხართ, ქალბატონო ვიოლა? კლასიკაში. კლასიკაში მივდივარ. ბატონო? სადაც ყველა იქ მივდივარ მეც. და სად მიდის ყველა? არ ვიცი, ახლა მეტყვიან. ლაზიკაში. ლაზიკას და რა ხდება ლაზიკაში? შეგეძლიათ რო გითხრათ? აი რავი, დღეს ჩამოდის მიშა. და ხდება ლაზიკას გახსნა. მე მგონი ანაკლიაში. ანაკლიაში რა კიდე? არ ვიცი. და თუ არ იცით ისე როგორ მიდიხართ? გასევნებს ხესეძე. და სად მიბრძანდებით? შორს აქედან არ ჩანს. უკომენტაროთ. სად მიბრძანდებით? არ ვაკეთებ კომენტარს. სად მიბრძანდებით? სად მიბრძანდებით? სად მიდიხართ? და ვინ გაგაფრთხილათ? მასწავლებლები და წავიდეთ. რომელ სკოლაში სწავლობთ? მე-12. და თქვენ კლასელები კიდევ არიან? ველოდებით ეხლა უნდა მოვიდნენ. ხართ? ჩვენ არსად შენი ჭირიმე არსად. გამარჯობა, სად მიდიხართ? მაი! მაიკო! ბათუმში მივდივართ იმაში, დელფინარიუმში რა. და ვისი დაკვეთით? არავის, ჩვენი სურვილით მივდივართ ბათუმის დელფინარიუმში. ისა უკაცრავად სად მიდიხართ? თქვენც დელფინარიუმში მიდიხართ? ხო, ყველა იქ მივდივართ. ექსკურსია გაქვთ თუ? დიახ, დიახ. და რომელ სამსახურს წარმოადგენთ? არ მუშაობთ, არა, არ მუშაობთ. ახლობლები მიდიხართ? ხო, კლასელები ვართ ძველი. თქვენც უკაცრავად სად მიყავთ? დავანებე შეგო თავი, სად მე არ ვიცი სად მივდივართ ჯერ მეტყვიან და წავალ. და ამბობენ რომ დელფინარიუმში მიდიან. არ ვიცი რომ მეტყვიან სად წავიდე წავალ მაშინ. და როგორ შეუთანხმდით მაშინ ეს ხო ყველაფერი, ანუ რაღაც ხელშეკრულება დადევით თანხაზე, ანაზღაურებაზე? რა ვიცი, მე ვარ მძღოლი. მე დამავალეს წამოვედი, მე რა ვიცი. ვინ დაგავალათ? დავანებე ეხლა თავი კაცო, ნუ დამღალე რა. არა, იცით რა მაინტერესებს? რა გაინტერესებს რა, ყველა ვერ იცი და მე რას მახსნევია. მე გეუნები, მე ვარ მძღოლი. დამივალეს მივდივარ. ვისი დაკვეთით მიდიხართ და სად მიყავთ ახალგაზრდები? ინტერვიუს გვარ იძლევი საერთოდ. სად მიდიხართ და რა სახის ღონისძიებაზე? არ ვაკეთებ კომენტარს. ბავშვებო, სად მიდიხართ? კომენტარს. სად მიდიხართ? ბათუმში დასასვენებლად. ბატონო? დასასვენებლად ბათუმში. და ნაციონალური მოძრაობა ახდენს ორგანიზებას? ნაციონალურ მოძრაობას და რაიმე ღონისძიება? ეს არ ვიცით. ჯერ მე არ ვიცი. და რომ მიდიხარ, ვთქვათ, მისთვის მიდიხარ, არ იცი? ნუ პრეზიდენტი ჩამოვა და ესაუბრება იქნება და ჩვენ ნაციონალურებში რო ვართ, მაგიტო გადასაჭერ. რატო იმალებდი? სად მიდიხარ? რავი, კამერაში ცუდად წავა. კამერაში ცუდად ჩავა, არ ვალამაზებ. სკოლებმაც განაწილე მერე განაწილე შენ ოთხი მანქანა მომეცი აქ, მოდი აქ, მოდი. უზრდელები. მადლობთ. მადლობთ. და ნაბიჯი არ უნდა გაღიარო? კი. ხო, რა რა იყო ხო რა ერთი რომ მიდის და მეორე მოდის ჩემთვის არც ხო ხარ რაღაცა და არ არ.